Vin aris nacionaluri modrobis is khuti chemomtsirveli romlis khonebasats qada gadaedo. Mogeladzis samsakhulis misamartit sarteshoris organizatsiebis mier gaketebuli kritikuli ganxadaebis shemdeg khelisuflebam gadaqvita tavi daijarimos. Tumtsa arts martveli partia da arts auditis samsakhuri arasakhlebs im khut pirs vins ukanonos chemomtsirvelebad meichnies. Million nakhevriani jarima da qadaga khonebaze samartal damqovad gamotsxadebuli pirebiden es khuti adamiani ertaderti gamonaklisia kontrolis palatis dajarimebulta shoris romelta vinaobasats asaidumlo ჩდება ეჭვი არსებობენ თუ არა რეალურად ეს პირები. Თუ ოპოზიციური პარტიებისთვის უკანონო შემომწირველების ვინაობა საჯარო იყო, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ განხორციელებული უკანონო შემოწირულობის ავტორთა ვინაობის დადგენა ამ დრომდე ვერ ხერხდება. ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გამოვლენილ ფაქტს ადასტურებს, თუმცა კანონდამღვევების ვინაობის დაკონკრეტებისგან თავს იკავებს. ეს ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი საჯაროდ, კონკრეტული პირების სახელი და გვარები არის ცნობილი, ეს არიან ის პირები, რომელთა შესახებ ინფორმაცია განთავსებული იყო სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ. ინკოგნიტო შემომწირველების ვინაობის დადგენა მეცხრე არხმა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ოფიციალურ პირებთან სცადა, თუმცა მათთან დაკავშირება ვერ მოხერხდა. ვებგვერდზე არსებულ ინფორმაციაში კი მათი იდენტიფიცირება შეუძლებელია. ინკოგნიტო შემომწირველების გარდა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ორგანიზაცია საქართველო არ იყიდებას დამფუძნებლებიც დააჯარიმა. მართველი პარტიის მიერ გამოყენებული ვიდეორგოლების ავტორი მიიჩნევს, რომ 5000 ლარიანი ჯარიმის მიზეზი მცირე უზუსტობა გახდა. არ არის დავა იმაზე, ჩვენ შევწირეთ ნაციონალურ მოძრაობას, აქ არ გვედავებიან, იმიტომ რომ ყველა დოკუმენტი წესრიგშია, ყველა ხელშეკრულება გაფორმებულია. აქ დავას საგანს წარმოადგენს ის, რომ მე და ირაკლი ლექვინაძემ კლიპების დამზადების შემდეგ ჩვენივე კლიპები შევწირეთ ჩვენსავე ორგანიზაციას. კანონით გათვალისწინებულ დროში არ დეკლარაცია არ მოგვიხდენია ამ დოკუმენტების. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მიაჩნიათ, რომ აუდიტის სამსახურის მიერ გამოვლენილ ფაქტზე მნიშვნელოვანი არის კანონდარღვევა, საიდანაც ირკვევა, რომ ორგანიზაციამ ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ უკანონო შემოწირულობა განახორციელა. ორგანიზაციამ საქართველო არ ეკეთებამ გააკეთა უკანონო შემოწირულობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ და ეს უბრალოდ ეს ფაქტი იკვეთებოდა იმ ტელე სიურსეში გაკეთებული განცხადებებიდან, რომლებსაც აკეთებდა გიგანასარიძე. გიგანასარიძემ რამდენიმე დღის წინ პარტიებს უფასო შემოწირულობა ღიად შესთავაზა. ჩვენ შეგვიძლია უსასყიდლოდ გადავცეთ ჩვენ მიერ მომზადებული ვიდეო კლიპები ამ პოლიტიკურ პარტიებს და მზად ვართ ვითანამშრომლოთ ყველა დონეზე. პოლიტიკური გაერთიანების შესახებ ორგანული კანონის 26-ე მუხლის მიხედვით მსგავსი ქმედება კანონდარღვევაა, თუმცა აუდიტის სამსახური ამ ფაქტით ჯერ არ დაინტერესებულა.